Martlatstan beștavat umnișnolovani, ai cipri, ce-am saurat imazerum, dresagamos informații, dormuz de uxia, tazemet, adamieniari, dar registrele boli. Sakartvelostvis, da, ce-am din maștabis partii, bistvis, țalian didi cipria, ce-am izlea pirdapir, tkva, am maștabis activuba, razemiuti teps, da, ședegis prognozireba, nu, mesmis, rotkoen, congratulii candidatul Hardam Cherry, Hard Magram, Elitron, Piro, Elveturši, datgeba, ședegi, tu un avelodot, meore turs, rogoriet, care ni prognoză. Ki ara med me darțmunebit shemizlia vtkva ro zalian damajerebeli upiratesobit Levan Khabeishvili pirlive turshi gaimarjobs imitom rom mas didi mkhardaçera aks 4 candidatia da sva or candidats Nikan Melias argulismob ara aks imdenat ხმების იმ პროცენტის და იმ რაოდენობის მობილიზების რესურსი რომ მეორე ტური ამან გამოიწვიოს თო ხმების 50-60%-ზე მეტიც მე დარწმუნებული ვარ რომ იქნება ლევან ხაბეიშვილის ჩვენ გვაქვს ჩვენი მონაცემები სწორედ ამაზე ვმუშაობთ ჩვენ ვეხმიანებით ადამიანებს როდესაც ამბობენ რომ აი მე რამე არაფორმალურ გავლენას ვახდენ როდესაც ვეხმიანებით ჩვენ მხარდამჭერებს ამომრჩევლებს რომლებმაც შეიძლება ტელევიზორი ბოლო ამ კვირების განმავლობაში არ ჩაურთავთ და ვეუბნები იცი აი არსებობს ლინკი მოდით შემოდით დარეგისტრირდით ხმის მიცემის საშუალება გააქვთ ვისკენ იხრებით ეს ჩვეულებრივი საარჩევნო კამპანია, ეს არის შიდა პარტიული დემოკრატია, ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ. ასე იქნება რეგიონებში. ნიგამ თქვა რომ ეს არჩევნები იქნება ან ფული, ან ღირსება. თქვენ შემთხვევაში რა არის თქვენი მთავარი ესე თქვა მოწოდება, თქვენი მთავარი მოტო, თქვენი მხარდამჭერებისთვის რის შესახება ეს არჩევნები? ჩვენ აქ ადამიანებს თუ ვინმე გონია რომ 50000 ამომრჩეველს რაღაც თანხები დაურიგდა, აი ხა ესეთ აბსურდს თავის საკუთარ თავსაც ვერ დააჯერებენ. აი რამდენად არარეალისტურია, რომ აი ხა 50000 კაცის მოკრთამვაზე საუბრობდე, თვითონ საკუთარ თავსაც ვერ დააჯერებენ. მე მგონი ამას არ გულისხმობდათ მაგის აღსაცად ეხლა, მაგრამ კი ბატონო დაასრულეთ უნდა. არა, რეალ ხო არა, მაშინ წინა იმაზე რომ პარტიაში რა რესურსი, აი რა უნდა მიიღო ოპოზიციური პარტიისგან, რომელიც პირდაპირ მგლის ხახაში არის ჩავარდნილი და რეპრესიების მეტი, აქ არაფერს არ შეიძლება მოელოდე, მაშინ ეს აუხსნათ. Ra benefitia, ra heiria opozițiul partiei, romelsac valdebuleba aks, ro ceresertii gamoixnas Mihail Saakashvili im sapkrobilidan, imito ro mastan ertat ikneba shesadzlebeli rejimis damarcheba, autsilebeli faktori aris, da meorec es rejimi chamuashoro martvelobas. ეს არის ინსტრუმენტი, ხო? ეს პარტია ამის ინსტრუმენტია და ამაზე არის ბრძოლა და სხვა რა ტიპის ბენეფიტები შეიძლება მიიღო? კაცო, წეგან არ საუბრობდით, რა საბიუჯეტო დაფინანსება რო აქვს და ხელფასებს და ბრძოლვარებს ხო ისე? ეს ყველაფერი ეს არის ისა მე მგონი კაფეოდ ახსენეთ. ეს არის სიხარულო ამბავი ვინმეს თვის? ჩემი თქვა უნდა იყო რომ გადაცემის ბოლოს უბრალოდ გეთქვათ ხაბეიშვილის მხარდამჭერებს. ხო და ჩვენი აი ზუსტად და ამი დავამთავრებთ. მთავარი მოტივაცია არის, რამდენიმე მოტივაცია არის, რომ ჯერსერტი გამჭირვალეთ, აი სწორედ დარეგისტრირებული ხალხის რაოდენობა აჩვენა, რამხელა ინტერესია პარტიის შიდა დემოკრატიულ მართველობაში და გამჭირვალეობაში. მეორე ის, რომ რამხელა ინტერესი არის იმისა, რომ ცვლილება იყოს პარტიაში, შეიცვალოს დღევანდელი სიტუაცია და მოვიდეს ახალი ლიდერი, ახალი თავმჯდომარე. რამხელა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ნაციონალურ მოძრაობას თავისი წარსულის კომპლექსები კი არ ქონდეს, პირიქით ეამაყებოდეს, იმიტომ რომ 2003 წელს მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა შეუძლებელი შეძლო მართლა საოცრება და იმ ჭაობიდან ამოათრია ეს ქეჩოთი ეს ქვეყანა და ევროპულ ცივილიზებულ სახელმწიფოთა აქცია და იმის მერე 10 წელია პრინციპში ინერციით მივდივართ, არც არაფერი გაკეთებულა, თუ რამე კეთდება და შენდება, იმიტომ რომ მიშა სააკაშვილმა და ნაციონალურ მოძრაობამ საფუძველი და საძირკველი ჩაყარა 2005 წლებში იმისათვის, რომ ქვეყანა წინ წასულიყო, განვითარებულიყო ეკონომიკურად, დემოკრატიულად, განათლების კუთხით, გნებავთ ჯანდაცვის კუთხით. აი ამის უნდა გვეამაყებოდეს ჩვენ და კი არ უნდა გვრცხვენოდეს და ამას მანკიერებას კი არ უნდა ვეძახდეთ. და მე დღეს თქვი ინტერვიუებში კიდევაც, რომ ნაციონალურ მოძრაობაში რომ ნაციონალები მოდიან, ჩვენს ამომრჩეველს ამით ვერ შეაშინებენ, პირიქით დაამობილიზებენ და ლევან ხაბეიშვილის მხარდაჭერისკენ უბიძგებენ. მადლობა.